შენ თავიდან არ იცი. ესე იგი, ისტორია როგორ იწყება რა? ლუკ. ესე იგი, ეს მგელი იღვიძებს დიდი ცალს თავის ბუნაში. გესმის ტრიბუნი, გამომხედე. აბა რა. რა, თავის ბუნაში იღვიძებს მოკლედ ეს მგელი. შია ეხა რა ქნა. რეალურად ქნა. არც ფული არა აქვს, არც არავის არ იცნობს, რო აჭამოს, დედა მაგას არ აყავს, მამა მაგას არ აყავს, არავინ არ აყავს. შია რა ქნა. გამოვიდა გარეთ. გაძრებო სუნით ეძებს ახლა, რა უნდა ქნა. დაინახა გოჭი გარბის. ჰა? ხედა, გოჭი გარბის დაინახა. მოდი აქ რა ქვია შენ, ნიფ-ნიფი მქვია. აუ და გარეკიდება და ეს გოჭი გაიქცევა და რაღაცა ფოთლებიდან აწყობილ სახლში შეძვრება. ნიფ-ნიფი. გამოდიო რა, რა. გამოდიო, თორე სახლს დაგიძრე. არა, ვარ გაბოლო. რა, აიღებ და მგელს და შეუბერავს ამისას. როგორ შეუბერავს? და ეს ფოთლებიანი სახლი რაც ძლავს, დაინგრევა. ხო? ეს გოჭი გაიქცევა, სად გაიქცევა? ნაფნაფთან. ნაფნაფთან. ნაფნაფს როგორი სახლი აქვს? ნაფნაფს აქვს აწყობილი სახლი ჯოხებიდან. ცეცხლი რო დავაქცე დღეს, აი ეგეთი სახლიდან აქვს აწყობილი. შეძურება ის ბიჭო ორ მიარე. ეგ მოშივდა უფრო მაგრა რა, ხედავ ბიჭო ორი გოჭი. უნდა შეჭამოს, აბა რა უნდა. გამოძვერეთ შეჭამს მეორე გავიდი. არა, ესენი. გამოდი თორე ეშა შეუბერავ და გაგინგრევთო. არა, აი რას ძლავს მგელი? შეუბერავს. მე იქ სახლი რა ამოვა იმ სახლს? დაინგრევა. არც არ გეგონოს. არ დაინგრევა. ჯერა, რა. ეს აი ეს და ამ სული შებები ამ სახლი და ჯოხებისგან ეს ფოთლებისგან ან ჯოხები. ახლოს მივა და ფეხმია. და აუცილებლად ეს სახლი დაიშლება. აუ ეს გოჭები გაიქცევიან და გაიქცევიან და რაღაც ციხესიმაგრეა აშენებული ქვებისგან და რაღაცეებია იმენ და შევარდება. აუ ეს იფიქრებს ახლა ამას რა დააგრევ, თან სამნიანი მაგრად მოშივდა. აი ეს შეუბერავს ვერაფერს ვერ უძლებს. და რაღაც ეს უთავს ქვებს ესვრის. აინგრევა ეს სახლი. და ბომბებს ესვრის. ბომბებს და რაკეტებს ესვრის და ტანკს ესვრის და ასე არ მოვა რა. დარჩება ახლა ეს მგელი მშიერი და ეს გოჭები შეძურებიან იმ თავის ქვით აშენებულსა და შია ახლა ამ მგელს. მიძრება, მოძრება, ხედავ ვის სხვარია. ორეთან. გამოდის ახლა, მომივლენ, თქვენო ვისები ხართო, ჩვენო კომბლეცი ვართო. კომბლე ვინ არის? კომბლე ის კაცია, კომბლებს ჭერში აწყობს, ვინ ჩვენ შევჭამს, თავში ჩაცხობს. აიღებს ეხა ეს გელი კომბლე ვინ არის კაცო და აიღებს და შეჭამს ერთ სხვას, მეორე სხვის ნახევარს შეჭამს და მაგარი გამძღარი ნახევარი სხვანი ხელში უჭირა და მიწავა რა, გამძღარი ეხა უკვე ჭამავ ყველაფერი და დაინახავს ვიღაცა გოგო მიდის თო. მოდი აქ ვინახავ შენ. და გოჭები დავიჭა. ნაჭამია რა, ესეთი მიდის. ღარია და რაღაცა და დაინახავს გოგო მიდის. შენ ვინახავ, ნუ წითელ ქუდაო. სად მიდიხარ ბებიასთან? ბებიასთან აგიმდანო და ბებიასთან ის მინდაო რომ რაღაცები მიმართო და თან ბიჭო უთოს გაიგებს და ყველს. რაღაცები კიდე ყველი პური ხაჭაპური და აუ მგელი იფიქრებს ეხა უთო რომ მქონდესო, შარვას დავიუთოვებო. ყველი კიდე მიყვარსო, სხვას ხვდებაო. მომეციო და არ მისცემს. არ მისცემს და საცხოვრებს შენი ბებიაო, აიქაო რა. და წავა და ეს სიხუქუნე წავა მგელი. ტყით გაასწრებს რა, სიხუქუნე წავა და ბებია მის დააბავს, შკაფში შეაგდებს. თვითონ დაწვრილება ბებია წამოსვლის და ელოდება, უთო და ყველი უნდა, რა თუნდა. სიტუქუდა როდის მოვა? დაკარგი? ხო არა? მოკლედ ეს წითელქუდა მოვა და ნაცნობი სიტუაცია, ყურები გაქვს დიდი და რატო გაგდა კურიერს რო კარგად მოусმინო და თვალები რატო გაქვს დიდიო და სათვალები და რო გავიკეთო და სხვირი რა მინდო და ხო გითხარი სათვალები რო უნდა გაგიკეთო, გავიკეთო და პირი რატო გაქვს დიდიო და რო შეგჭამო და შეგაშინო და წამოხდება ამ წუთო დააბალო და შეაგდე სამი მაშ თვითონ გარეთო უთოს ამ ყველს ნახევარი ცხვარიც მიაქვს. ერთი სიტყვით გავა, კომბლე შეეჩეხება, მაგრამ ცემს ეს კომბლე ამ კი არა, გევს. კომბლე, ჩიჩია რა ხო ის? ოღონდ დაიჭერა ნამდვილად მოკლედ მივიჯიან. სხვის იქონების მისაკუთრება, ცხრების შეჭმა, შეშინება, ყაჩაღობა, დივერსია. ეტრეთის კარიშულზე თავდახმა. სახელმწიფო გადატრიალება. მაგრამ საზოგადო ნორმატივი. იმას კონტროლ მე არაფერი შვედი არა ვარ და აი გართელი ჯერი ისტორია გერეძვალე გეოზე აი გერეძვალე შეეგო საღამოს ციტები აღმოჩნდა 40. აგერ ვიძებს ქეთ სიმართლე რა. აუ მე სასწაულები მოვახსენე.